რატომ ხმაურობს მოძრაობისას მუხლის სახსარი? მიზეზი პირველი. მუხლის სახსრის დამჭერი კუნთების სისუსტის ანუ არასტაბილურობის გამო, რომელიც ხშირად ვითარდება მუხლის სახსრის ართროსკოპიული ოპერაციის შემდეგ. მკურნალობა აუცილებელია ოპერაციის შემდგომი დროული სამკურნალო რეაბილიტაციის კურსის ჩატარება. მიზეზი მეორე. მუხლის სახსრის ართროზი, რადგანაც მუხლის სახსრის ელასტიური ზედაპირი განიცდის დეგენერაციას და მის ადგილას იკავებს უხეში შემაერთებელი ქსოვილი. მკურნალობა გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს დროულ დიაგნოსტიკას, ეფექტურია ფიზიოპროცედურები, კერძოდ მაგნიტოთერაპია, ტეკაროთერაპია, ლაზეროთერაპია. აგრეთვე ართროზის საწყის სტადიისას რეკომენდირებულია PRP თერაპია, ანუ პლაზმა განმდიდრებული თრომბოციტების ინექცია სახსარში. რეგულარულად უნდა მივიღოთ კონტრპროტექტორები, მაგალითად გლუკოზამის სულფატის სახით. ხოლო რაც შეეხება მესამე სტადიის კონართროზის დროს სამწუხაროდ საჭიროა ენდოპროთეზირება, ანუ ოპერაციული ჩარევა. მიზეზი მესამე. მენისკის ნაწილობრივი ან სრული დაზიანება. მკურნალობა მენისკის ნაწილობრივი დაზიანებისას ახალგაზრდა ასაკში ეფექტურია ფიზიოპროცედურები და PRP თერაპია. ხოლო მენისკის სრული დაზიანებისას აუცილებელია ოპერაციული ჩარევა, მაგალითად მენისკის ამოღებით. კონკრეტულად თუ რამ გამოიწვია მუხლის სახსრის ხმაური, ამის დასადგენად ყველაზე ბიუჯეტური საშუალებაა მუხლის სახსრის ეკოსკოპიური კვლევა.